წიგნონების საპრეზიდენტო ორდენით აკადემიკოსი ლავრენტი მანაგაძე დაჯილდოვდა ღონისძიების განათლების და მეცნიერების მინისტრი დაესწრო, რომელმაც მას მრავალწლიანი ნაყოფიერი სამეცნიერო საქმიანობისთვის მთავრობის სახელით მადლობა გადაუხადა და ჯილდო გადასცა. აღსანიშნავია, რომ ლავრენტი მანაგაძე სამეცნიერო სფეროში დიდი დამსახურება მიუძღვის. ეს არის ადამიანი, ვის სახელსაც უკავშირდება თირკველის გადანერგვის პირველი ოპერაცია საქართველოში მაგალითად 1976 წელს. ეს არის ადამიანი, რომელმაც დიდი წვლილი შეიტანა საქართველოს წარმოჩინებაში საერთაშორისო დონეზე. იგი დღემდე გახლავთ სხვადასხვა სამეცნიერო, საერთაშორისო სამეცნიერო მოწინავე ორგანიზაციების საპატიო წევრი. მსგავსი აღიარება ეს ყოველთვის ძალიან ამაღელვებელია. ძალიან მადლობელი ვარ აკადემიის პრეზიდენტის, აკადემიური მედიცინის და ფიზიოლოგიის განყოფილების მინისტრის, რომელმაც იშვა მდგომობა პრეზიდენტთან და წადია საქართველოს პრეზიდენტთან.